მარინფორდის არკის დროს ნახსენები იყო, რომ ეისს შესთავაზეს ვორლორდის სტატუსი თავდაპირველად, როდესაც მეკობრე გახდა, მაგრამ არ ვიცოდით რატომ. და მოგვიანებით ეისის ნოველაში გამჟღავდა ამის მიზეზი. მან ვორლორდი დაამარცხა, თუმცა კი ავტორს არ უთქვამს, რომელი ვორლორდი. და სპეკულაციები, ვარაუდები იყო იმასთან დაკავშირებით, რომ დიდი ალბათობით ეს ვორლორდი არის ჯინბეი, იმიტომ რომ ეისი ჯინბეისაც ებრძოლა. მაგრამ 109 ვალიუმის SPS-ში, ანუ კითხვა-პასუხში, ავტორმა ამას პასუხი გასცა. როგორც აღმოჩნდა, ავტორს აქამდე ეს პერსონაჟი არ უჩვენებია არც ანიმეში, არც მანგაში. ეს არის ყოფილი ვორლორდი ჰანაფუდა, მეტსახელად ხვლიკების მეფე, რომლის ჰობიც არის ზვან დემონური ხილების შეგროვება, უფრო კონკრეტულად პრეისტორიული ცხოველების. და მოგვიანებით მგონი 100-ე ან 111-ე ვალიუმის SPS-ში დაამატებით კიდევ მოგვაწოდა ინფორმაცია იმაზე, რომ ჰანაფუდა იყო კაიდოს დემონური ხილების მომარაგებელი. ანუ დოფლამინგო თუ აწარმოებდა ხელოვნურ დემონურ ხილებს, სმაილს და ამას აწვდიდა კაიდოს, ჰანაფუდა რეალური ხილებით ამარაგებდა. უფრო მეტიც, ჰანაფუდა იყო კაიდოს ახლო მეგობარი, იმდენად ახლო მეგობარი, რომ მისი სიკვდილის შემდეგ, როდესაც მეგობრეებთან ბრძოლაში დაეღუპა, კაიდო მისი შვილები ეკიპაჟში აიყვანა და ესენი იყვნენ ულტი და ფეიჯვანი. თუმცა კი კაიდო მთლად კეთილი და თავაზიანი არ ყოფილა. ამ ბავშვებს ისევე უწევდათ გადარჩენისთვის ბრძოლა, როგორც ეკიპაჟის სხვა დანარჩენ წევრებს. ამიტომ ულტიმ ორი დემონური ხილი მოიპარა, ერთი თავისთვის და მეორე ფეიჯვანისთვის, თავისი ძმისთვის. და საბოლოო ჯამში ტოპიროპოს წევრები გახდნენ. და ასევე გაითვალისწინეთ, როდესაც 1000 ფოლოვერზე ავალთ, ვაპირებ რომ One Piece-ის 100 ვალიუმი გავათამაშო. მადლობა ყურებისთვის.